გურამ დაეწია იმ ხალხს რა დაეწია ცივეთა ობელიცი და ყვავილები გვინდა შევამკო ჩვენ ბილდივა ემსახურეს საქართველოს წევრები ვისაც სურვილი გაქვს შეგიძლია გამოკვლა შევხდეთ ბატონ ვარშალომიძეს და აგვიხსნას რა მიზეზით ჩვენ ვართ გაძევებული და რატო არ ასრულებს თავის დაპირებას ვინაიდან მერი ეს შენობაში როცა იყო შეხვედრა ინტელიგენციასა თვითონ ვარშალომიძემ თქვა რომ ფონდი არ დარჩება უშენობო. ეს მომაკავიშვილით მივედი ბატონი ვარშალომიძესთან, როდესაც პირველად დადგა, ზრუგი მომიბრუნა და მე ვედი სვეტადეიდასთან და აპეს შუნტის გადარიცხვა იყო, აპა ეს იყო ყველაფერი სვეტადეიდა, ყველას უკეთებდა მაგალითად დედობას.